იულიას შემოსავალი წელიწადში ერი, როგორც ეს ფუნქცია ლარია, სადაც ტე წელიწადის თვეა, მან წელიწადის პირველ თვეში 3000 ლარი აიღო. რას ნიშნავს აი ეს გამოსახულება? ესე იგი, ეს სამიანი შეიძლება ამ 3000-ს უკავშირდება, არ ვიცით, და გვაქვს ინტეგრალი 1-დან 5-მდე, აშკარად ესენი დროებია, ხო? იმიტომ რომ T-ი ვიღებთ ინტეგრალს, საზღვრებით დრო იქნება და 1-დან 5, ну, წესით და რიგი თვე უნდა იყოს ისე და ისე, იმიტომ რომ ყველაფერი თვეში გვაქვს გაზომილი, T-ზე გვეუბნებიან თვე არისო და ეს ყველაფერი უდრის 19-ს, ხო? მოდი ნახოთ. იულიამ პირველ და მეხუთე თვეებს შორის დამატებით 19000 ლარი აიღო. ეხლა ეს რომ იყოს, აი, აქ სამიანი რომ არეწეროს და ეს ინტეგრალი რომ უდრიდეს 19-ს, მაშინ ვიტყოდით რომ ხო აი პირველ და ხუთ თვეს შორის ინტეგრალი რომ ავიღეთ მისი ფულის გამომუშავების ტემპიდან მივიღეთ 19, ესე იგი 19000 ლარი აუღია პირველიდან 5 თვემდე. მაგრამ 3 აქვს დამატებული, ანუ პირველი თვის პირველ თვეს აღებული შემოსავალიც დამატებული აქვს ამ ინტეგრალს და ეგრე უდრის 19. შესაბამისად 5 თვეში აიღო ამდენი და არა 4 თვეში. რომ ყოფილიყო აქ 16, მაშინ სწორი იქნება და ხო 3 გამოვაკლოთ ორივე მხარეს და მაგითო. ესე რომ ეს ვარიანტი არ არის სწორი. იულია თვეში საშუალოდ 19000 ლარს იღებდა. ისევ, არა, საშუალოს გამოსათვლელად განსხვავებული გამოსახულებები არსებობს და თან, ანუ თუ დაუკვირდებით, ეს არის პირველ თვეს აღებული თანხა და ეს ინტეგრალი გვეუბნება პირველიც მერე, ანუ მეორედან მეხუთე თვის ჩათვლით, რა თანხა გამოიმუშავა. საშუალო არ არის დათვლილი, აქ ჯამურია დათვლილი, ამიტომ არა. იულიამ მეხუთე თვეს 19000 ლარი აიღო, არა, მეხუთე თვეს კი არა, მეხუთე თვე რომ ამოიწურა, სულ რამდენი ქონდა აღებული? 0-დან დაწყებული, ანუ პირველი თვე, მეორე თვე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, რა დაგროვდა ეგ ასემესც არა. იულიას მეხუთე თვის ბოლოს ჯამში 19000 ლარი ქონდა აღებული. აი ეს არის სწორი. მოდი ერთიც. ესე იგი, კატე ფუნქცია საწებლების ქარხანაში ტედროში საათებშია გაზომილი, დამზადებული კეჩუპების რაოდენობას კილოგრამებში გამოსახავს. ანუ პირდაპირ გამოსახავს, ხო? რას წარმოადგენს ეს ინტეგრალი? თუ დაგვირდებით, კატე არის არაფრის ტემპი, უბრალოდ ფუნქცია არის კილოგრამების, ანუ რაღაც კონკრეტული ტესტვის რაღაცა კილოგრამი კეჩუპი. მაგრამ აქ გვაქვს კას წარმოებული. ანუ ეს უკვე გვაჩვენებს ტემპს. და როცა ტემპიდან, ანუ რაღაცის წარმოების ტემპი ამ შემთხვევაში, ხო, როცა აქედან ვიღებთ ინტეგრალს და რაღაც საზღვრები გვაქვს, პრაქტიკულად ვამბობთ საწყისი რაოდენობა რის იტოლია აი ამ საზღვრიდან ამ საზღვრამდე, ხო, რის ტემპსაც არის საუბარი. პირველი 4 საათის განმავლობაში კეჩუპის წარმოების ცვლილების საშუალო ტემპი. არა, ისევ საშუალო ტემპი რომ დავთვალოთ, მაგისთვის განსხვავებული გამოსახულება უნდა დავწეროთ და არა უბრალოდ ინტეგრალი, ხო? ასე რომ ეს ვარიანტი არაა სწორი. 4 კილოგრამი კეჩუპის წარმოებისთვის საჭირო დრო. დროები თვითონ აი ეს საზღვრებია. აქ რასაც ვიღებთ, ეს არის კილოგრამები პრაქტიკულად, ხო? ანუ ეს არის ცვლილების ტემპი კილოგრამები დროში და ჩვენ ინტეგრალს ვიღებთ მანდიდან, ანუ საბოლოოდ მივიღებთ კილოგრამებს, ასე რომ ეს არაა სწორი. წარმოების მყისი ტემპი ტეტოლია 4 მომენტში, აი ეს იქნებოდა K შტრიხი 4-ის, ხო? იმიტომ რომ ისი ტემპი ყოველთვის არის K შტრიხი, ანუ K წარმოებული რაღაც ტედროისთვის და ტეტოლია 4 მომენტისთვის უბრალოდ 4 უნდა ჩავსვა აქ. ასე რომ ესეც არასწორია. და პირველი 4 საათი კი არა და პირველ ალბათ ეს იზედმეტი არის პირველ 4 საათში, ხო? პირველ 4 საათში წარმოებული კეტჩუპის რაოდენობა, ხო? ანუ 0-დან 4 საათამდე აი ამ ტემპიდან ავიღეთ ინტეგრალი და ნახეთ რა რაოდენობის კეტჩუპი იწარმოა. შედეგად. შესაბამისად ეს ასწორებს.